საპარლამენტო უმცირესობა ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით დოკუმენტს მხარს არ დაუჭერს რეზოლუციის სახით კანონპროექტი სესიაზე უნდა გავიდეს. თამარ ბუბაშვილი ისაუბრებს ქუთაისთან ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, რატომ არ ეთანხმება უმცირესობა დოკუმენტს? საგარეო კურსთან დაკავშირებულ დოკუმენტს უმცირესობა მხარს არ დაუჭერს. ამის შესახებ ჟურნალისტებს გიორგი ბარამიძემ განუცხადა. ბარამიძე ამბობს, რომ უმრავლესობამ არ გაითვალისწინა უმცირესობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხოვნა. კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ აუცილებელია დოკუმენტში ჩაიწეროს მუხლი, რომლის მიხედვითაც საქართველო არ გაწევრიანდება დსთ-ს, ევრაზიისა და ისეთ ორგანიზაციებში, სადაც დომინანტი ქვეყანა რუსეთია. დოკუმენტის უკვე საბოლოო ვარიანტში ჩაიწერა მუხლი, რომელშიც აღნიშნულია, რომ საქართველო აგრძელებს ევროპულ სტრუქტურებში გაწევრიანების პოლიტიკას და ის არ ხდება ისეთი ორგანიზაციების წევრი, რომლებიც აღნიშნულ კურსს ეწინააღმდეგება, თუმცა ნაციონალური მოძრაობისთვის მუხლის მსგავსი ფორმულირება საკმარისი არ არის. საქართველო არ გაწევრიანდება არასდროს დსთ-ში, კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციაში, ევრაზიულ კავშირში, საბაზო კავშირში. აი ეს ამის ხსენება კონკრეტულად მითითება არის ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ იყოს გაუგებარი, რაზე არის საუბარი. თუ ჩვენი მეგობრები პრინციპულად ამას ეთანხმებიან, მაშინ ჩვენ არ გვესმის და ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს სვამს, რატომ ერიდებიან კონკრეტულად ამ ორგანიზაციების ხსენებას ამ რეზოლუციაში. უმცირესობის წარმომადგენლები ეძებენ საბაბს იმის გამო, რომ პროცესს გაემიჯნონ, იმიტომ რომ მათი ამოცანა, რომ ქართული ოცნება გაესაღებეთ პრორუსულ ძალად ჩავარდა, ამიტომაც ეხლა თავის მართლების მდგომარეობაში ერენ გადაცული, როცა საბაბს ეძებენ ხელის არ მოწერეს. სხვანაირად როგორ შეიძლება აიხსნას, როცა ძალიან კარგად შემუშავებული დოკუმენტია და საუბარი იმაზე რა უნდა გავაკეთოთ.